გამარჯობა, მე მქვია ანრი ჭანტურია, მე ვცხოვრობ ნიუ-იორკში და გახლავართ ფრანგული რესტორნის მენეჯერი. 7 წელს შემოვედი აქ 2012 წელს დაახლოებით, დავიწყე ინგლისურის სწავლა. პირველი სამსახური აქ ხონდა სტარბაქსში და ანუ 4 წელი ვიმუშავე დაახლოებით მან და ცოტა იყოს შევეჩვი ინგლისურსაც ვისწავლე და მე უკვე კოლეჯში წავედი. დავიწყე სწავლა ბიზნესზე. მოვიწყინე ცოტა არის მანდიც უკვე და მაინც მუშაობდი რესტორანში ამავდროულად. ჩობლებს უგეუბნებიან, რომ ანუ ექიმი გახდი ან ადვოკატი ან რაღაცე. მე კიდე არც ერთი არ მომეწონა სიმართლე გითხრათ და უკვე ბოლოსკენ გადავწყვიტე, რომ კულინარიულს მესწავლა, კულინარიული ბიზნესი და მარკეტინგი თუნდაც. და მან ჩააბარა უკვე 2 წლის წინ Institute of Culinary Education, ანგრეი ვიტერნაიზე. და მან ჩააბარა უკვე ჰოსპიტალიტიზე და ბიზნესზე თვითონ და გასწავლიან როგორ ააშენო რესტორანი თავიდან ბოლომდე, როგორც მენეჯერი, როგორც მფლობელი, როგორც ნებისმიერ რამე, ანუ ყველაფერს გასწავლიან თვითონ აქ ნიუ-იორკში არის ძალიან გართულებული ეს რესტორნის ბიზნესი ზოგადად. ანუ თავიდან ბოლომდე გირეჭავენ, რომ იცოდო ყველაფერი. და მოკლედ მაგ გადაწყვიტე, რომ ეს სწავლა ჩააბარა უკვე შარშან და ვიწყე სამსახური ძებნა ნიუ-იორკ სიტიში. აქამდე ქალაქში ცხოვრობდი და მან მუშაობდი ნიუ-ჯერზიში. ფრანგულმა რესტორანმა ამიყვანა ნიუ-იორკში, უკვე მეოთხე თვე რაც მან მუშაობდა, თქვი ლაგრანდ ბუშერი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რესტორანია ნიუ-იორკში. ფართით დაახლოებით 1500 კაცი ჯდება შაბათ-კვირას და კვირა დღეებზე უკვე 800-900 კაცი. უზარმაზარი ადგილია, უბრალოდ თელი ავენიუ არის რესტორანი. მარტო არქიტექტურა არის, ანუ სასწაული. დაახლოებით 5 მილიონი ჩადეს მარტო შეკეთებაში. ისეთი პრესტიჟული ადგილი გახდა, ისეთი პოპულარული, რაც გაიხსნა, რომ ან გაუჩერებლად სხვა ხალხი მოდის. კი, მიმუშავია უკვე ან 12 რესტორანში დაახლოებით, სხვადასხვანაირ კულტურაში, ბერძნებთან, ინდოელებთან, თუმცა ამერიკელებთან. და ახლა უკვე ვარ ფრანგულ ამერიკულ რესტორანში. და მფლობელი არის მაკედონიელია, სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს პატარა ქვეყნიდან ერთმა ადამიანმა ახსნა ამ ხალხის რესტორანი და არა მარტო ერთი, თვითონ მას აქვს რვა რესტორანი ნიუ-იორკში. ანუ ეგ იმდენს ნიშნავს, ახლა ჩემთვის მარტო რომ მაგ ადამიანთან მუშაობ და ასეთი მოტივაციით შემოვიდა აქ და ამდენი რამ ხნა, რომ ანუ მეც მიხარია მადლობა, რომ ვისწავლო მაგათგან და მე ჩემგანაც დავადგე ერთხელ. მინდა რომ რაღაც ვისწავლო სულ, ხო? ანუ და მომდომება მქონდა იმის, რომ რამე კარიერა შემოთან ჩემით, ანუ და არა თან რაც მშობლები მეუბნებოდნენ ბავშვობიდან. მაინც გულს უხარია, რომ ამ ბიზნესში ვარ და ან თან ქართველი ვარ და მიყვარს ეს პატივის ცემა ხალხს. ჰოსპიტალიტი არის პატივის ცემა. იპოვე რაც გიყვარს და ისწავლე ეგ რაც გიყვარს, უნდა ანუ სხვანაირად ვერ ცხოვრობდა რამეს, ანუ მე ეგ დამეხმარა ყველაზე მეტად და ეს მოტივაცია იმის, რომ მე სწავლა ეს ბიზნესი თავიდან ბოლომდე.